გამარჯობა ხალხო, მოკლედ დღეს რაზე მინდა ვილაპარაკო. ესე იგი, თავშესაფრებთან დაკავშირებით ალბათ იცით, ჩემი აზრი, საქმე მქონდეს რომ დიდი ხანი არ გქონია და რასაც უყურებ YouTube-ზე არ აქვს ცოტა ადამიანს საქმე მქონდეს რემები, თუნდაც თავშესაფრისთვის, თუნდაც უბრალოდ ხალხის დასახმარებლად და ისაც Facebook-ზე ძალიან ბევრი პოსტი ზიარდება და ცალკე სტორებზე უდოდ, ნუ ძალიან ბევრი ხალხი ეხმარება ადამიანებს. ხო და რაც შეეხება ჩვენს ოთხფეხა მეგობრებს, მე ანუ ძალიან იშვიათად ხედავ რაღაც ისეთ საქველმოქმედო, თუნდაც საქველმოქმედება ეს როცა ეხმარები. ანუ რო ვერ გაგებინებს რომ რაღაც დახმარება ჭირდება, იმას არ ნიშნავს რომ არ უნდა დავეხმაროთ. ძალიან ბევრი ვისაც ნუ ძაღლები უყვარს ან კატები უყვარს, ძალიან ბევრ ძაღლს და კატას ხედავთ ყოველდღე გარეთ. რო ანუ მინუს 5 და მინუს 8 გრადუსებია ეს დღეები და გარეთ იძინებენ სადღაც ხან სათხანსა, ნუ მოკლედ რა მშობა აქვს მაგას. ყველამ კარგად ვიცით ეგ ამბავი. ხო და რა მინდოდა მეთქვა? მოკლედ ყოველი თვის 15 და 16 რიცხვში გვექნება საქველმოქმედო სტრიმი. ნუ რა ვიცი, საქველმოქმედო ალბათ, არც ვიცი რა დავარქვა, ალბათ საქველმოქმედო. მოკლედ გვექნება ჩვენი ოთხფეხა მეგობრების დასახმარებლად სტრიმები ყოველი თვის 15 და 16 რიცხვში. 15 და 16 რიცხვში რამდენი შეგროვდება პული? ანუ ეს ზუსტად დავაგებული არ მაქვს რა ეს ყველაფერი, მაგრამ მაინც გეტყვით. მე კომენტარებში თქვენს აზრსაც დამიწერთ, აზრებს გავცვლით და ნუ საერთო ჯამში მივალთ იმას რამდე როგორ და რა ჯობია. აგიხსნით ახლა რა ხდება. მოკლედ მინდა რომ რაც შეგვიგროვდება პული, ნუ ვინმე კომპანია იქნება თუ რავი რაღაცა ხეებისგან რო ვაწყობენ სახლებს, არ ვიცი რა ქვია, კომპანიებია თუ რაც არის მაღაზიები, შეუთანხმდებით ყოველ თვის 15 და 16 რიცხვში რაც მოგროვდება ხოლმე პული, 500 ლარი იქნება, 600 ლარი იქნება, რამდენიც იქნება, ძაღლებისთვის რომ პატარა სახლები გაგვიკეთოს ხის თავისი რაღაცა საჭმლის და წყლის ადგილი რო კონდეთ რა. და ეხა გამვლელი ნებისმიერ შეუძლია გამვლოს რო წყალი ჩაუსხას და საჭმელი დაუყაროს. ხო და ის ყველაფერი მინდა რომ აი რო გავაკეთებინებ სიტყვაზე ამ ხის პატარა სახლს ძაღლებისთვის, ნებისმიერ უბანში არ აქვს მნიშვნელობა საიდან დავიწყებ, თუ გინდა საბურთალო იყოს, თუ გინდა ლეხანავი იყოს, თუ გინდა ნახალოკა იყოს, არ აქვს მნიშვნელობა უბანს. ბაღებში რო, ან ბაღებში, ან უბნებში, ნუ უბანში ალბათ ან მოიპარავენ, ან ბავშვები დაამტროვენ, ან რაღაც ისე ძავენ, მაინც ჩემი აზრით. ხო და ბაღებში რო იყოს ეს რაღაც ხის პატარა სახლი, არ ვიცი ხა, მე მაგ თემაში არ ვარ კომპეტენტური და ვინც იცით, შეიძლება თუ არა საერთოდ ბაღში, შეიძლება არც დაგადგმევინო საერთოდ, არც დაგოდგმევინო, უფრო სწორედ საერთოდ ეს სახლები და ვინც კარგად იცით კომენტარებში დაწერეთ რა როგორ და რანაირად ჯობია. ნუ ხა იმ ფულით 15 და 16 წელიწადში რაც მოგროვდება საჭმელი რო უყიდოთ, ჩემი აზრით ძალიან სისულელია. ერთი დღე რო ძალს საჭმელი აჭამო, არაფერი არა და არაფერს არ წარმოადგენს. ხო და ჯერჯერობით რაც შეგვიძლია ჩემი გადმოსახედიდან არის ეგ, რომ ანუ სახლები გაუკეთოთ და ყველა სკვერში ეს სახლები დაუდგათ. რავი, თუ მოგცემენ უფლებას, არც ეგ არ ვიცი. ხო და თქვენი აზრით დაწერეთ, როგორი აზრია. რა შეიძლება იმ აზრს რომელიც მქონდა რომ ეს რაღაცა კომუნალურებს დამატებოდა თუნდაც ყველა ოჯახისთვის ერთ-ერთი ლარი და ვისაც შეუძლია გადარიცხავდა თუნდაც ზოგი ლარს გადარიცხავდა, ზოგი 10 ლარს გადარიცხავდა და ის თავშესაფრები რა ყოფილიყო, ეგ ცოტა სამომავლო თემაა და სამომავლო თემა არის და ანუ შეიძლება არც გამოვიდეს ეგ თემა, იმიტომ რომ შეიძლება ანუ ეს კომუნალურებს როგორც ვიცი არ ემატება ეგ თანხა და არ შეიძლება დამატება და თუ რამე იდეა გაქვთ ისეთი რაც უფრო უკეთესი არის ვიდრე ეს სახლები და ასე შემდეგ, კომენტარებში დამწერთ, ყველა კომენტარს გადავხედავ, ყველა კომენტარს ნახავ, ანუ ინსტაგრამზე და ფეისბუქზე მესიჯებს ვერ ნახულობ, ძალიან ბევრი მონაწერი მაქვს და ამიტომ კომენტარებში თქვენს აზრს გავითვალისწინებ, რასაც დაწერთ. ხო და ეს მინდოდა მეთქვა მოკლედ, იმიტომ რომ დიდი ხანია აი ეს თემა მოწუხებს, თუნდაც გარეთ რო გადიხართ ნებისმიერ ვისაც რავი სულ არ გიყვარდეთ ძაღლი და კატა, გარეთ რო გადიხართ ყველა ხედავთ, ხან ბაღში ძინავთ, აი დედას გეფიცავი მაკდონალდსთან,
ყოველ ხამე წერეთელზე მაგდონალდსის წინ რო რაღაც ხელოვნური ბალახები დევს იმაზე 5 და 6 ძაღლზინოს და ცოტა ცუდი შესახედია რა. ხო და იქნებ რამით დავეხმაროთ ჩვენი ხარჯებით რაც იქნება რა. ცალკე იქით თუ ის 15 და 16 რიცხვში დავგეგმავ ამ იქით თუ ის 16 და 15 რიცხვში დაიწყება ეს სტრიმები დასახმარებლად. იმიტომ რომ თქვენი კომენტარები უნდა ნახო, უნდა გავითვალისწინო აზრები. ჩამოყალიბდე წესივრად რა და როგორ და რანაირად უნდა იყოს. ხო და ამიტომ ამ თვეში ვერ დაიწყება. იმიტომ რომ ცალკე ის მაღაზიაც უნდა ნახოთ, რომელშიც ეს სახლები გაკეთდება, თუ რასაც დაწერთ, არა აქვს მნიშვნელობა. შეიძლება ვიღაც ისეთიც გამოჩნდეს მაღაზია თუნდაც ძაღლების საკვები, სადაც არის რომ ძაღლების საკვები ცალკე მოგცეს და თუნდაც რავი და სპონსორება თუ გია მაგას, დაგვასპონსოროს და ცალკე დაგვეხმაროს და ძაღლების საკვები მოგვეწოდოს, რომ ცალკე საკვებიც მიუტანათ ხოლმე. ან უბნებში რავი დავარიგოთ просто. ხო და ბევრი რაღაცაა დასალაგებელი, მოკლედ ეს ის თემა არ არის, რომ რაღაც უცბად აი დღეს გავაკეთე ეს სტრიმი და ეს თქვენ ფული ჩარიცხოთ და უცბად მე რე ავდგით და ჩვენ რაღაც სახლი ავაწყობინოთ ვიღაცას, ანუ ეგრე ზერელე გაკეთება არ მინდა, იმიტომ რომ ყოველთვე უნდა იყოს ესეთი სტრიმები რა. ამიტომ ნორმალურად ჩამოყალიბდეთ, თქვენი აზრი დაწერეთ კომენტარებში, მე ჩემი აზრი ვითხარით, ეს აზრები გავცვალოთ და ნახოთ რა და როგორ და რანაირად იქნება რა. თუ რავი სისულელეა და თუ არ გამოდის და თუ ეს ბაღში საერთოდ ანუ იქნებით ისეთი ხალხიც, ვინც უცოტა უფროსები, ვინც უყურებთ ვიდეოს და თუ ბაღში არ შეიძლება სიტყვაზე ამ ხის სახლის გაკეთება და უკეთესი აზრი გაქვთ რამე, ის უკეთესი აზრი დაწერეთ. ხო და რა ვიცი რა, მოკლედ დიდი ხანია ამ თემაზე ვფიქრობ, სტრიმზეც გელაპარაკეთ წინას და რაღაც ვერ გამოდიოდა მოკლედ ისე რა, ვერ ჩამოყალიბდი ამ თემაზე. აი ხანია ვფიქრობ ჩამეწერა თუ არა ვიდეოც. ხო და ეხა გადავწყვიტე რომ ბარემ საბოლოოდ ჩამეწერა, იმიტომ რომ ცოდნა და გამოდის ეს თემა თუ არ გამოდის. ვიცი და აი დარწმუნებული ვარ რომ ბევრს გინდათ ამის გაკეთება და მე YouTube სივრცით შემიძლია რომ ბევრს გავაგებინო ეს თემა რა. ხო და ჩვენი საერთო ძალებით დარწმუნებული ვარ რომ დავეხმარებით, აი დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ ბევრჯერ გავაკეთებია, კარგი საქმე რა. ასე რომ ყოველთვე გვექნება არ ვიცი რა. ყოველთვე გვექნება შანსი რომ დავეხმაროთ, რომ იცოდეთ და გეცოდინებათ თქვენი ფული, რომ რაღაც უაზრობაში არის ხარჯება და ხმარდება კარგ საქმეს. მადლობა, ვინც მომისმინეთ 8 წუთი და გამიძელით. ცოტა ვიბლოყონე, იმიტომ რომ ტექსტებს არ წერ ხოლმე და არ მყავს ჯერ ტექსტების დამწერი. მე თავში რომ ამივარდება შეიძლება დაგვიქირავენ. მოკლედ, ეს იყო და ეს რა, ამაზე მინდოდა ლაპარაკი და თქვენი აზრი დააფიქსირეთ უეჭველი კომენტარებში, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია. გაგიცეთ.